გამარჯობა, ჩვენ რა თქალაქ თბილისის 119 საჯარო სკოლის მეექვსე კლასის მოხალისე მოსწავლეები. ჩვენ ვახორციელებთ პროექტ ჯანმრთელობა და ჯანსაღი საკვები. გვაქვს სურვილი ჯანსაღი საკვები და ვახორციელებთ ბენეფიციარებს. დიდი მადლობა, შეგიწიროთ ღმერთმა, ბებო, გაგაძლიეროთ ღმერთმა და გეწეოდეთ ამ ეკლესიის მადლი. ზათა ყიდას სოთვე. რაციც სამში. გაითვალისწინეთ რეკომენდაციები. გისურვებთ ჯანმრთელობას. პროექტის მონაწილეები ლუკა ბარბაკაძე, მარიამ ლეპარტელიანი, ქეთევან არდაშელი.